მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარე ტაროს გაშლა ასე თემაზე. რა პრობლემა გაქვთ, როგორ განვითარდება მოვლენები? მოდით ვნახოთ აბა. რა პრობლემას გაქვთ, როგორ განვითარდება მოვლენები? რას ფიქრობთ? რა განცდებში ხართ? შევხედოთ აბა. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. მადლობთ ყველას, ვინც ახლა იწერთ ჩემს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც მიყურებთ და ვინც მისმენთ. ماشي ასე. პრობლემა, რომელიც გაწუხებთ თქვენ დღეს. ნახოთ. ოჯახის პრობლემა, დაწყვილების პრობლემა, შვილის პრობლემა, ეს არის მეათე არკანი. ეს არის ოჯახის პრობლემა, ეს შვილის ხოლის პრობლემა, შეიძლება დაწყვილების პრობლემა. სამი მიმართულებით. ნახოთ აბა. ვისაც დაწყვილების პრობლემა აქვს. ანუ მარტოა, განიცდის მარტო ყოფნას. და ვნახოთ, ელოდება პარტნიორს. როგორ ხედავთ თქვენ? რა მოდის თქვენკენ? აბა ვნახოთ, ვისაც მარტოობა მოპესრდა. ვისაც მარტოობა მოპესრდა. გიყვართ ადამიანი, მაგრამ გულხელდაკრეფილია და არ ღებულობს ამ სიყვარულს, ხო? თუმცა ფიქრობს ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობაზე. ფიქრობს, თავსიფასებს. გასულია დროები თქვენი ურთიერთობიდან. ფიქრობს დაბრუნებას, მაგრამ რაღაც უფრო მეტი ნაბიჯების გადადგმა უნდა თქვენგან. თავსიფასებს, პატიმოყარეობა არის მასში. თითქოს გჯით რაღაცის გამო. ნახოთ აბა, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ ადამიანთან ურთიერთობის აღდგენის. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. ნახეთ, ეს პიროვნება ჩანს, თქვენკენ მოაბიჯებს. ეს პიროვნება ადვილად ვერ გავა თქვენგან. თქვენს ორბიტაზე ტრიალებს. მისი გრძნობები, მისი ინტერესი, მისი სწრაფვა თქვენკენ. ეს შეკითხვა არის მათთვის, ვინც პრობლემის წინაშე დგას, მარტოობა არ უნდა. უნდა დაბრუნება პიროვნების, ხო? ვნახოთ. ან პიროვნების დაბრუნება, ან ახალი პიროვნების გამოჩენა. პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების ამ პიროვნებასთან. აი ნახეთ. ჩანს დაბრუნება ამ პიროვნების. მოდის საჩუქრით, მოდის რაღაცა კარგი წინადადებით, მოდის სიხარულით და გრძნობებით. რომანტიკული შეხვედრა ჩანს თქვენი. რომანტიკული შეხვედრა. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ გინდოდეთ შვილიც. არ არის გამორიცხული, ეს ადამიანი გიდგებათ გვერდით. შვილის ყოლის პერსპექტივა. ვისაც შვილის ყოლა უნდა. შვილთან დაკავშირებით არის პრობლემა. უნდა იმკურნალოთ. უნდა რაღაც გააკეთოთ, რაღაც იმოქმედოთ, რომ შვილი ყავდეთ. ბიჭი მოდის თქვენკენ, ბიჭი, შვილი, ბიჭი. ამასთან დაკავშირებით გაქვთ ფიქრი, როგორ დაეხმაროთ თქვენს შვილს, რომ მოევლინოს ქვეყანას, რომ ჩაისახოს და გაჩნდეს. ნახოთ აბა, შევეკითხოთ სამყაროს ნება, რომ ყავდეთ, შეგძინოთ თქვენ შვილი. ნახოთ, სამყაროს ნება. არის დახმარება აქ სამყაროდან და შევეკითხოთ ამ დაროსაც. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ პრობლემაზე. პიროვნების დაბრუნების პრობლემა, ან ახალი პიროვნების შემოშვების პრობლემა, შვილის ყოლის პრობლემა, თქვენი მარტოობის პრობლემა, ხო? აი რაღაც ეს პრობლემა. პრობლემა ბევრნაირი, ხო? ამიტომ ძირითადად ვსაუბრობთ პირად საკითხებზე. პირადი საკითხები, შვილის ყოლა. პირადი საკითხები და შვილის ყოლა.
აბა ვნახოთ. შვილის ყოლასთან დაკავშირებით. სამყაროს თანადგომა, შვილთან დაკავშირებით. ავან ყოფურად გახართ თქვენ. შვილის ყოლასთან დაკავშირებით. ავადმყოფობა გიშლით ხელს. ავადმყოფობა იმკურნალეთ როგორც თქვენ, ასევე მამაკაცმაც. ეს აუცილებელია და ნახოთ რა შედეგს გამოიღებს კურნალობა. რა შედეგს გამოიღებს კურნალობა. კურნალობა შედეგს გამოიღებს, ნუ გეშინიათ. ოღონდ თავარია რომ იაქტიუროთ. შვილის ყოლა, თქვენ როგორც დედა, როგორ ხედავს? თქვენ როგორც დედას, აი ეს ემოციებში და ბედნიერების აი ნახეთ ბიჭი მოდის თქვენკენ. ბიჭი პატარა ბიჭუკელა. ეს გაბედნიერებთ თქვენ. ეს ვისაც შვილის პრობლემა აქვს. მოდით ნახოთ ახლა შვილის, ვისაც შვილის პრობლემა აქვს და ვისაც მოგესწრდა მარტოობა. აი ეს იყო. შემდეგ ნახოთ. პრობლემა, ფინანსური პრობლემა. ფინანსური პრობლემა. ერთი წამით ამერია კარტები. აშებული არკანები ერთმანეთზე. ეს იგი ფინანსური პრობლემა, რომელსაც გინდათ რომ თავი დააღწიოთ. ნახოთ აბა, ფინანსური პრობლემა, რომელსაც გინდათ რომ თავი დააღწიოთ. პრობლემა, ფინანსური პრობლემა. ფინანსური პრობლემა. ამისათვის საჭირო რაღაც მეტი აქტივობა. ნიადაგი არ არის მყარი. ეცადეთ რომ რაღაცა საფუძველი გაიმაგროთ. ნიადაგი არის ჭირდება ხო რაღაც მიზნის მიღწევას. ჯერ საფუძველი უნდა იყოს და მერე მიზნის მიღწევა. ამიტომ იზრუნეთ საფუძველზე. აი რაღაც გრძელვადიანი ინვესტიცია თუ ძლვადიანი მოლოდინი ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. სიტუაცია რაც არის გაჩერებული, ბოლოს ამოძრავდება. სიტუაცია რაც არის გაჩერებული, ბოლოს ამოძრავდება. აბა ვნახოთ ფინანსებთან დაკავშირებით ვსაუბრობთ. ფინანსებთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში? Ну, ძალიან ახლო მომავალში თქვენ ფინანსები გჭირდებათ. ფინანსები გჭირდებათ, ამოსვლა ამ სიტუაციიდან, ვიღაცის ინფორმაციას იჭერს, არ ხთვის ფარველობა გაქვთ აი ამ ძიმე სიტუაციაში, ფინანსურ მდგომარეობაში. მეტი ძალისხმევა საჭირო, შემოკარგებო. ყველაფერი კარგად იქნება, ნუ გეშინიათ. ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. და ვნახოთ ლენორმანსაც შევეკითხოთ მერე. აი ნახეთ, ღვთისმფარველობის შეწევნა, ღვთისმადლის ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან დაკავშირებით ჩანს ფინანსური შეწევნა. თქვენთვის მხარდაჭერა სამყაროდან ნახოთ აბა როგორ ხედავს. თქვენთვის სამყაროს მხარდაჭერა, ღვთის მხარდაჭერა როგორია და ნახოთ. ზოგადად პირად საკითხებში ნახოთ, ახლა შევეკითხოთ და მერე ფინანსები. პირად საკითხებში სამყაროს თანადგომა. სამყაროს თანადგომა პირად უში. ყველაფერი ცუდი წარსულში მიდის და მოიჩქარეს თქვენკენ ეს ბედნიერება.
პირად საკითხებში. აქ მოიაზრება როგორც თქვენი დაოჯახება, როგორც თქვენი საყვარელი ადამიანის დაბრუნება გინდათ თუ შენარჩუნება გინდათ თუ შვილის ყოლა და ასე შემდეგ. აი აქ ყველაფერი მოიაზრება ეს ყველაფერი რაც გინდათ. პრობლემა ასე ვთქვათ, პირად საკითხებთან დაკავშირებით მოგვარდება ყველაფერი. მოწესრიგდება უბრალოდ. რა შეეხება ფინანსებს, უახლოეს პერიოდში რა მოიჩქარეს თქვენკენ ფინანსები? ფინანსებთან დაკავშირებით რა მოიჩქარეს? ცოტა არის სირთულეები ფინანსებთან დაკავშირებით. აბა ნახოთ მომავლიდან რა მოიჩქარეს. აი ნახეთ მომავლიდან, ეს არ იქნება დღეს დახვალ, მაგრამ რაღაცა პერიოდში მომავლიდან მოდის თქვენკენ გამარჯვება, რაღაც ეს ნელ-ნელა განვითარდება. აი მიუახლოვდებით, იცით, რაღაც კმაყოფილებას, ფინანსურ კმაყოფილებას. ამისთვის საჭიროა ნებისყოფა, ძალისხმევა და გაწონასწორებულობა. შეინარჩუნეთ სიმშვიდე, არ განერვიულდეთ, არ გაღიზიანდეთ, რომ ასე ხდება და ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ. თითქოს გზის იმედი გაქვთ, ან გზიდან, ან გზის იმედი, ან თქვენ გინდათ წასვლა, ან ვიღაცას ელოდებით შორი გზიდან. აი ამისი იმედი გაქვთ. ნახეთ ეხლა, თქვენ ერთის იმედი გაქვთ, მაგრამ მეორე საქმე გრჩებათ რაღაც ყურადღების მიღმა. ყურადღების მიღმა, რომელიც არანაკლებ საყურადღებოა. ღვთისმადლი. აი აქ შემიძლია აი ესეთნაირად გაჩვენოთ. ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე. შეწევნა ფინანსური თვალსაზრისით. არც ისე მალე, მაგრამ ღვთის შეწევნით, აქაც თავარანგელოზის ხარდაჭერა გაქვთ და თანადგომა და ღვთის შეწევნა. ფინანსებს ხედავთ, მე მგონი, ხო? მონეტებს ნახეთ. ეს არის შვიდიანის მონეტები, აი ექვსიანის მონეტები უკაცრავად. აი ესე. და მოდით ეხლა ვისაც ეხლა პრობლემა აქვს და ფიქრობს, რომ ნეტავი გააგრძელოს ეხლა საუბარი და კონკრეტულად ზოგადად აი პრობლემაზე ისაუბროს განზოგადებულად, სხვადასხვა პრობლემა. ზოგს რა პრობლემა, ზოგს რა პრობლემა, ხო? მოდით ნახოთ, აი პრობლემის მოგვარება, მოწესრიგება, რაც თქვენ გაწუხებთ დღეს, რაც მაჯლა ჯუნასავით გაწევთ გულზე. აი იმ პრობლემის, იმ ჩანაფიქრის მოწესრიგებას როგორ ხედავს ტარო? იმ ჩანაფიქრის, იმ პრობლემის მოწესრიგებას როგორ ხედავს ტარო? პრობლემის, რომელიც მაჯლა ჯუნასავით გაწევთ კისერზე თუ გულზე თუ როგორ გინდათ, ისე ჩათვალით, ისე მიიღეთ. პრობლემის მოწესრიგება, პრობლემის მოგვარება. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ოთხიანი. პრობლემას მოაგვარებთ თქვენ, მოაწესრიგებთ პრობლემას. ეს იქნება, როგორ იცით, რომ უბრალოდ რომ არ განვითარდეს ეს პრობლემა წინ, აჩერებთ. რაღაც განვითარებას უკლავთ, აი ამ პრობლემას. მაგრამ ნახოთ შემდეგ, როგორ განვითარდება მოვლენა, ხო? როგორ განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ მარტო გაჩერება ჩვენ არ გვინდა, ჩვენ გვინდა რომ კარგად განვითარდეს ამის შემდეგ მოვლენები. ნახოთ აბა მოვლენების განვითარება. მოვლენების განვითარება ეხლა პიროვნების დახმარებით შეძლებთ ყველაფერს. ვოუ, რა მაგარია. პრობლემების მოწესრიგება და მოგვარება. აი ნახეთ, მე არ ვიცი თქვენ რა პრობლემა გაქვთ. ზოგადად ჩავიფიქრე, რომ ვისაც რა პრობლემა გაქვთ, ხო? ზოგს რა და ზოგს კიდევ რა. ეს არის გამარჯვება. მოიჩქარეს თქვენკენ დიდი სისწრაფით. თქვენ ჩანხართ აი ამ პრობლემების ფონზე გამარჯვებული ლიდერი. დასხივოსნებული თუ გინდათ, არ ვიცი. რაღაც აფრიალებთ აი გამარჯვების დროშას. ეს არის ტრიუმფალური სვლა, რაღაც აი ესეთი, რომ აი შეიძლება მართლაც საში აიხედოთ და ღმერთს დიდი მადლობა უთხრათ და უნდა უთხრათ კიდევაც.
ღმერთს მადლობა ყოველი წარმატებისთვის, ყოველი სიხარულისთვის და რიზი ისიც კიდევ რომ აი რაღაცა აი სიბნელიდან უცხოთ რომ გამოხვალ სინათლეში გესმით თავის დაღწევა თავის დაღწევისთვის უნდა უთხრათ ღმერთს მადლობა და სამყაროს რომ თავს დააღწევ თქვენ ამა თუ იმ პრობლემას ეს არის ეს არგანი მოიჩქარეს თქვენკენ ნებისმიერი პრობლემიდან თავის დაღწევის შანსი და დიდი პერსპექტივა. ეს არის ეს. ეს არის ეს არკანი. შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ და ეს იყოს გზანკვლევი ამა თუ იმ პრობლემაში თქვენთვის. დიდი მადლობა ჩემო კარგებო რომ მისმინეთ, ჩვენ განვიხილეთ პირადი საკითხები. ფინანსური სფერო ჯანმრთელობაზე არ ვისაუბრია, ხო? ჯანმრთელობაზე არა. ჯანმრთელობაზე ცალკე თემას ჩავწერ, ცალკე ვიდეოს და ზოგადად აი რაღაცა პრობლემისგან თავის დაღწევის პროგნოზი. თქვენ მიიღეთ ამაზე ყველაფერზე პასუხები. თქვენ თქოს რომ ასრულდეს ეს პასუხები თქვენთან მიმართებაში და დაემშვიდობა დამკვიდრებულიყოს თქვენ ცხოვრებაში. გმადლობთ რომ მიყურეთ. მადლობთ რომ მისმინეთ, მადლობთ რომ ჩემთან იყავით და ჩემთან ხართ, ჩემს არხზე ხართ. ვინც ახლა იწერს ჩემს არხს, ვინც გამოიწერეთ, ყველას დიდი მადლობა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ დავთქვათ დროს საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენი შეკითხვები და ტაროს ინფორმაცია. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც მოგახსენებთ პირადად. დაგემშვიდობებით დროებით, მომავალ შეხვედრამდე.